ეს ორიგინალი. ეს ვენ რასი ლამაზია ხალხო? ცნობილი ლექსების ავტორმა, მხატვარმა, საზოგადო მოღვაწემ და ხატთა შემამკობელმა თინათინ მღდრიაშვილმა წუღრუღაშენის წმინდა გიორგის სახელობის მამათა მონასტერი მოილოცა. მას მეგზურობა ბოლნისის მუნიციპალიტეტის განათლების, კულტურისა და სპორტის სამსახურის უფროსმა გაუწია. მონასტრის აგებულებით მოხიბლულმა პოეტმა რამდენიმე ლექსი ტაძრის ეზოში წაიკითხა და საქართველოს გაძლიერება და გაერთიანება უსურვა. განძიაში გამჭვირვალე ჰაერია, თოვს და ფეხით მიუყვები სავალს, საქართველოს რომ სვებედი აერია, სამარეში რასვენებს საბას. ჰოი ბერი, უფლის ხელით ანაგები, თვალ ნათელი, სულ ნათელი სათნო, ოქროს კალმით მოხატული არაკებით, ვერსაც პოვა მოკავშირე სანდო. დღეს ისევ ჩამოვედი ჩემს უსაყვარლეს ქვემო ქართლში, კერძოდ ბოლნისში და ვარ წუღრუღაშენთან. ეს იყო ჩემი ოცნება, რომ წუღრუღაშენი მენახა და მე მსგავსი სილამაზე გაოგნებული ვარ. იცით როგორი ტაძარია? აი ეს ყელი, აი ეს გუმბათის ყელი, ხო? აი ეს ძველი საქართველოს დიდებაა, მე თუ მკითხავთ. აი ასე, ალბათ ასეთი იყო საქართველო ოდესღაც. აი როგორიც წუღრუღაშენის ყელია, ესეთი მოღერებული დგას უამაზესი, როგორი სამოსიაცვია. ეს არის საქართველო. თინათინ მღდლიაშვილი რამდენიმე პოეტური კრებულის ავტორია. მის კალამს როგორც ლექსები, ასევე პროზაული ნაწარმოებები ეკუთვნის. მრავალ ჭირნახულ გამოვლილი ქალბატონის შემოქმედებამ, რომელიც ქართული სულისკვეთების გამოძახილია, გზა თავად გაიკვლია. მალევე აიტაცა და შეიყვარა საზოგადოებამ. არაერთი პრემიისა და ნომინაციის მფლობელისთვის მთავარი პატივი და წოდება ხალხის სიყვარულია. ჩემს ლექსებზე ნამდვილად არის შექმნილი არა ერთი ცნობილი სიმღერა, მათ შორის ხვალე ავლესოთ ქართველებო, აღმაშენებელი თბილის მობრძანდება, ქართველები შეარიგე მერაბ, მარტო ხელა მარტო სულო ქალბატონო. სამების საგალობელი, დიდი სამების საგალობელი არის ჩემს ლექსზე შექმნილი. არის შექმნილი იმერულ თემაზე სიმღერები, ეს გახავთ საქართველოს ისრაელის პროექტის ფილმი წითელი პატიფონი და ძალიან ბევრი კიდე სხვა ცნობილი ლექსები. ინგლისში ლონდონის თარგმელობით ცენტრში ითარგმნა ჩემი ლექსი „ვაინახები“ და აი ამ ლექსით შევედი სამხრეთ ამერიკესა და აზიის თანამედროვე პოეტთა პოეზიის ანთოლოგიაში. თინათინ მღდლიაშვილს, რომლის გული არის ჭირვარაქსაც და სიხარულსაც თანაბრად იტევს პიროვნებას, რომელიც ქმნის ბგერათა სიმფონიას. წუღრუღაშენის მოლოცვის შემდეგ პოეტი წმინდა იოანე ბოლნელის სახელობის სკოლას მოსწავლეების მოწვევით ესტუმრა, სადაც წმინდა ეფრემ ასურის სახელობის მერვე კლასის მოსწავლეებმა მის ლექსებზე შექმნილი ლიტერატურული კომპოზიცია წარმოადგინეს. მადლობა ჩემი სკოლის ორ მოსწავლეს, ლუკა გაბიძაშვილსა და დემეტრე შაინიძეს, რომლის ინიციატივითა და მონდომებით შედგა დღევანდელი საღამო. სწორედ მათი ინიციატივა იყო, რომ მოგვეწვია სტუმრად ქალბატონი თინათინი, რომელიც მობრძანდა ჩვენი სკოლის მერვე კლასმა წარმოადგინეს მისი ლიტერატურული კომპოზიცია და ყველამ ერთად ჩავატარეთ ძალიან ლამაზი თბილი საღამო. მადლობა ქალბატონ თინათინს, მადლობა კოპაჟგანს, რომელმაც ეს იდეა გაიზიარა და დაგვიდგა გვერდზე და მოსპეცლა ჩვენს დიდებულ პოეტსა და არაჩვეულებრივ მხატვარს, ხატმწერს. ეს არის სასიხარულო მომენტი მთელი ჩვენი საზოგადოებისათვის, რომ მასპინძლობს ამ მასშტაბის და ამ რანგის პოეტს და ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია, რომ მოხდა სასულიერო სკოლის კედლებში. თუ არა ესეთი პატრიოტული სულისკვეთებით გაჟღენტილი, პატრიოტული ხედვებით ჩამოყალიბებული პოეტი უნდა უზიარებდეს შესაბამის გარემოში თავის პოეზიას და აი საინტერესოა, რომ ბავშვებმა საინტერესოდ წარმოაჩინეს მისი პოეზიის შედევრები და თვითონ ქალბატონი თინათინი იყო ამით ძალიან კმაყოფილი და მე მოხარული ვარ, რომ ის ბოლნის დღეს დატოვებს ასე გახარებული.